კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ტყიბულის რაიონში ერისო ჩაფიძე სოფელ ცუცხვათის მოსახლეობას შეხვდა. წინასაარჩევნო პროგრამის განხილვის და ადგილობრივთა პრობლემების გაცნობის შემდეგ კოალიციის წევრმა მღვიმე დაათვალიერა. ადგილობრივები ამბობენ, რომ ცუცხვათის მღვიმე პოპულარიზაციის შემთხვევაში ტურისტულ ფუნქციასაც შეიძენს, რაც მათთვის დამატებითი შემოსავლის წყარო გახდება. ტურისტული მარშრუტი გაკეთება, სოფლელსაც ცოტა ეშველება ეკონომიურად, ხალხი შემოვა, მოძრაობა იქნება და შეიძლება რომ შეიქმნას ტურისტული მარშრუტი მოწამეთა გელათი ცუცხვათის მღვიმე. ბიძინა ივანიშვილს ძალიან ბევრი კულტურული ძეგლის აღდგენაში მიუძღვის წვლილი, ის დაინტერესებულია ყველა იმ ისტორიული და ასეთი ტიპის მღვიმით, რომლებიც არსებობს საქართველოში. ამ მღვიმის შესახებ ჩვენ მას მივაწოდებთ ინფორმაციას და ჩვენი თემატური ჯგუფები შეიმუშავებენ იმ განვითარების პერსპექტივას.